ძნელა თუ მოიძებნება ადამიანი, რომელსაც ახლა ჩემოსული ბალი მადას არ აღუძრავს. გარდა იმისა, რომ ეს ხილი გემური თვისებებით გამოირჩევა, მისი მიღება ორგანიზმისთვის სასარგებლოცაა. ჰიპერტონიული დაავადებების დროს იგი ახდენს წნევის ნორმალიზებას. აქვს მსუბუქი შარდმდენი ეფექტი. ჰიპერტონიკებისთვის რეკომენდებულია 1 თეფში მუქი წითელი ბრის ყოველდღიურად მიღება. ახდენს ღვიძლისა და თირკმელების მოქმედების ნორმალიზებას. რევმატიზმის, ართრიტის, პოდაგრას დროს ბალი ტკივილის გადატანას აადვილებს. განსაკუთრებით სასარგებლოა ბლის კონცენტრირებული წვენი. 1 სუფრის კოვზი 3-ჯერ დღეში. სისხლნაკლებობისას ორგანიზმს რკინითა და სხვა სასარგებლო მინერალებით ამარაგებს. სპასტიური კოლიტის, ნაწლავის ატონიის, შეკრულობისა და გუჭნაწლავის სხვა დაავადებების დროს სასარგებლოა მისი კომპოტი და წვენი. ბლის მიღება საუკეთესო საშუალებაა ასევე ნერვული სისტემის პრობლემების, სტრესის, დეპრესიის და უძილობის დროს. მის რბილობში შედის ვიტამინები B1 და B2, რომელიც დადებითად მოქმედებს ფრჩხილებზე, თმასა და კანზე. ბალი რეკომენდებულია ასევე გაციების დროსაც, რადგან მასში შედის დიდი რაოდენობით ასკორბინი, რომელიც აძლიერებს სისხლძარღვებსა და გულს, იცავს ვირუსებისგან. თუ თქვენს ორგანიზმს ტონუსი აკლია, ამ შემთხვევაშიც ჩართეთ რაციონში ბალი, რადგან იგი მდიდარია კუმარინებით, რომელთა შემცველობით ჩამოუვარდება მხოლოდ ბროწეულს, ჟოლოსა და წითელ მოცხარს. ბლის ნაყოფი გამოიყენება ასევე კოსმეტიკაშიც. იგი კარგი საშუალებაა წონის დაკლების მსურველთათვის. ცოტაოდენი, დაბალ კალორიული ბლის მირთმევა სადილამდე ან ვახშმამდე გაგიუმჯობესებთ საჭმლის მონელებას. არ გადატვირთავთ ორგანიზმს ზედმეტი კალორიებით, შეგიქმნით დანაყრების შეგრძნებას. ბალს ძალიან ცოტა უკუჩვენება აქვს. დიდი ოდენობით მიღებას შეუძლია ზიანი მიაყენოს ადამიანებს, რომლებსაც ნაწლავის გაუვალობა აწუხებთ. ასევე არ არის რეკომენდებული შაქრიანი დიაბეტის დროს. არ შეიძლება ბლის მირთმევა ჭამის დამთავრებისთანავე. აუცილებელია საკვების მიღებიდან მინიმუმ 30 წუთი გავიდეს. Thank you.